გამარჯობა, მე ქეთი ვარ, ეს კი OnePlus-ის უახლესი smartphone Nord 5-ია. ახალი დიზაინი, ძლიერი პროცესორი, გაუმჯობესებული ეკრანი და AI ფუნქციები. რატომ ღირს მისი შეძენა? მოდი გავარკვიოთ. მანამდე გამოიწერეთ ზუმერის გვერდი, რომ არ გამოგჩეთ ტექ სიახლეები. OnePlus-ი არის ხელმისაწვდომი, ფუნქციონალურობაზე ორიენტირებული ბრენდი, რომელიც მუდმივად ვითარდება და დღესდღეობით ერთ-ერთ ყველაზე კონკურენტ უნარიან მოთამაშედ ითვლება ბაზარზე. Nord 5-ის წინამორბედმა Nord 4-მა მომხმარებელს თავი კარგად დაამახსოვრა მისი მულტიფუნქციურობის შეთავსებით ხელმისაწვდომ ფასთან. მოდით გავიკოთ, რას გვთავაზობს OnePlus-ის ეს ახალი მოდელი. OnePlus Nord 5-ს აქვს 6.83 დიუმიანი AMOLED ეკრანი და 150 ჰერციანი refresh rate-ი, რაც უზრუნველყოფს მკაფიო, ღრმა და დინამიურ გამოსახულებას. ამ მოდელის მაქსიმალური სიკაშკაშე 1800 ნიტია, ანუ მზის სინათლეზეც ეკრანი იდეალურად ჩანს. არ დაგჭირდება ჩრდილის ძებნა, თუ კი ქუჩაში სასწრაფო შეტყობინებას უნდა უპასუხო. მას აქვს დახვეწილი დიზაინი და ძალიან კომფორტულია ხელში. Nord 5-ს აქვს Snapdragon 8s Gen 3 პროცესორი. ტელეფონი მუშაობს სწრაფად და მოიხმარს ელემენტის ენერგიას ეფექტურად, რაც იდეალურია მულტიტასკინგისთვის, გეიმინგისთვის, ვიდეო ედიტინგისთვის და სხვა აქტივობებისთვის. OnePlus Nord 5-ს აქვს 6800 მილიამპერიანი ელემენტი. პრაქტიკაში ეს ნიშნავს, რომ სმარტფონი სრულად იტენება დაახლოებით 1 საათში თავისი 80 ვატიანი სუპერ VOOC დამტენით. ამ მოდელს არ აქვს wireless charge-ის ფუნქცია და იტანება მხოლოდ Type-C კაბელით. მომხმარებლის ჩვევებიდან გამომდინარე, ელემენტი ძლევს დაახლოებით ერთი დღე ან დღე ნახევარი. ანუ დილით დატენილი ელემენტი დღის ბოლომდე თქვენს განკარგულებაშია, ხოლო როცა დაიცლება, სულ რაღაც ერთ საათში ისევ სრულზადყოფნაში იქნება. აღნიშნულ მოდელს აქვს ორი ლინზა. მთავარი 50 მეგაპიქსელიანი კამერა ოპტიკური სტაბილიზაციით და 8 მეგაპიქსელიანი ულტრაგანიერი ლინზა. წინა მოდელისგან განსხვავებით, Nord 5-ს აქვს უფრო მკვეთრი და დეტალური გამოსახულება. ნამდვილი სიურპრიზია 50 მეგაპიქსელიანი წინა კამერა, რომელიც იღებს 4K ვიდეოს 60 კადრზე წამში. ეს ფუნქცია განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დამწყები კრეატორებისთვის, ვისაც ხარისხიანი ვიდეო კონტენტის შექმნა სურს. Nord 5 იღებს ხარისხიან კონტენტს, როგორც ხისით, ასევე დაბალი განათების პირობებში. OnePlus Nord 5 პროგრამულ ნაწილში ნამდვილად გამორჩეულია. მოდელი მუშაობს Oxygen OS 15-ზე, რომელიც დაფუძნებულია Android 15-ზე და თავისი ფასის კატეგორიაში ერთ-ერთ ყველაზე სუფთა, სწრაფ Android გამოსვლებას გთავაზობს. პროგრამული უზრუნველყოფა სუფთაა, მინიმალური წინასწარ დაყენებული აპლიკაციებით. OnePlus მომხმარებელს გპირდება 4 წლიან სისტემურ და 6 წლიან უსაფრთხოების განახლებებს. ასევე, აუცილებლად უნდა ვახსენოთ Game Control პანელი ფუნქცია, რომელიც თამაშის დროს გაძლევს სწრაფ წვდომას FPS მონიტორინგზე, შესრულების რეჟიმებზე, შეტყობინებების ჩახშობას და სხვა სათამაშო ოფციებზე, ისე რომ აპლიკაციიდან არ გახვიდე. ეხლა კი ვისაუბროთ AI ფუნქციებზე. Nord 5-ს აქვს ფუნქციური ხილაკი, რომელსაც შეგიძლიათ მიანიჭოთ სხვადასხვა შორტკატებით. მას აქვს AI Call Assistant, რომელიც სატელეფონო ზარის შინაარსს აქცევს ტექსტად და შემდგომ შეუძლია თარგმნოს ის. ეს ფუნქცია ასევე გაძლევს საშუალებას ჩაწეროთ ზარები. Clear Voice ფუნქციის საშუალებით ტელეფონი ავტომატურად აშორებს აუდიოს ზედმეტ ხმაურს და ფოკუსირდება თქვენს ხმაზე. რაც შეეხება AI Editor-ს, მას შეუძლია დაამუშავოს და გაუმჯობესოს თქვენს მიერ გადაღებული კონტენტი. და რა თქმა უნდა Google Gemini, რომელიც გეხმარება იდეების და ტექსტების გენერირებაში. საბოლოო ჯამში OnePlus Nord 5-ის მონაცემები ძალიან კარგადაა დაბალანსებული. მას აქვს ძლიერი ელემენტი, საკმაოდ კარგი კამერა, მაღალი ხარისხის გამოსახულება, რომელიც კომფორტულია თვალისთვის, დახვეწილი დიზაინი და ხარისხით არ ჩამოუვარდება მაღალ ბიუჯეტურ სმარტფონებს. თუ კი ეძებ ხელმისაწვდომ და ფუნქციონალურ სმარტფონს, OnePlus Nord 5 შენთვისაა და ზუმერში გელოდება. კარგად!